სულ მინდოდა მომეძებნა ბალანსი. ვერ ვირგებდი და არ ვერგებოდი თამაშს. თუ ვიშოვი რა ვუყო $1 million. თუ ვერა მაშინ ცხოვრებიდან იალა. მე რამდენი სერია ასე იღამდე. მე გავბივართ ამ ფეთქდები თითქოს თეირანი. რაც გითხარი ყველაფერი გულში შეინახე. ფეთქავს ხელში მიჭირავს აპოკალიფტო მე იქ ნახე. ია, ია, რეპია მათემატიკა და ცოტა სინემატიკა. ლეშით იკვებებით გიენებს კიდე გინება გინდა წეებს ვერ იერთებ ვიწროა უკვე ჩემი მაკი და არ დაელიოთ მისი იმუშავე დრო თუ გავიდა. მაგრამ დროებითი ჰაიპისთვის არ მქონდა ვალი და ჩემი ძმების ისტორიებში ვარ შესავალი. ცხელია გონება შრება ანუ თავში საფარი. გაშლა და ჰიპ-ჰოპის ფრთების ქვეშ მაქვს თავში უკანასარი. საყვარელზე მთვალი რაღაც არა მაქვს მადაგათენებას რომ იწყებს ავი დაგზამ გადაავა და დავდივარ თეთრი ფეხსაცმლით რადგან გზა სულ შავა და ყველა პროექტი გავმართე და მარტო ჩემი ჩავარდა. ვაკეთებ როგორც მისწორდება ჩემი ბოსი თავად ვარ ჩემი მაგიდის მე ლიქიფე მოადგილეს თამადა. რამდენს უნდოდა ჩავეძირე გძირავს ჩემი კატარღა. კითხვა პასუხისთვის მხოლოდ როგორ ახარ კარგად ვარ. დაჰაჯერ დიდი დროა ხო და რა გაქვს თავში. შენ სანთელს თუ ვერ არჩევენ ამდენ გელავ ტარში. ხელები და ეგლება სულ რომ დაგიკრან ტაში ხო და მაშინდენი უნდა გაიყვანო შენობაში. ვერ მაშინებს ის ვინ შექმნა ვისი შიშიც მაქვს. ზოგჯერ ტყვიაზე მეტად სროლელი შიში კლავს. გათიშე გრძნობები და აგრძნობინე თიში თავს. ცხოვრება მიჩითავს დიჯიტალ ფრიზით ვიჯრით თავს. ვაჩუქოთ ქვიზი ხალხს. მე არის ორი მაგრამ ემი უფრო მიჭრის თვალს. ახველებს საიდუმლოს შეიძლება გრიფით ჰა. ჭორები დარბის დანიშნულებამდეც მივიდა ლიფტით მოძრაობს როცა უნდა ჩამომაგდოს კიბიდან. სიზარმაცე ისეთია მებრალებოდა PVP-ზე ძალით გამიყვანეს მეზარებოდა. მაგრამ უკვე დროა გამოშტე ძმა მებაზრებოდა. ჰიპ-ჰოპმა გადამარჩინა როცა მეც არ მეგონა. არა არა ლეგალური გზებით გაწვი ჩემ დენებს. რამდენი ცუდი ენა ვერაფერი შემტენეს. ამათმა რა იციან რაც ეჭირათ ჩემ ხელებს. თვალითაც არ დაუნახავთ არსად ჩემ ხელებს. შაირები შარია შარია მერე ჩემი ბრალია ბრალია. ეს ცხოვრება რკალია რკალია და შენთვის შენ არ მცხალია მცხალია.